მოგესალმებით კიდევ ერთხელ და შევეცდებით ძალიან მოკლედ მოგიყვეთ ახალგაზრდობის სააგენტოს შესახებ, რა სტრუქტურა, რა საკეთებს, ასე ვთქვათ, და ძირითადი აქცენტები გავაკეთო იმ შესაძლებლობებზე, რომელსაც უშუალოდ ახალგაზრდებს თავაზობთ ახალგაზრდობის სააგენტო. და ძირითადი აქცენტებზე გავაკეთებ თქვათ, რაც გონია რომ თქვენთვის იქნება საინტერესო, პატარა მცირე გრანტები, რომელსაც მალე გამოვაცხადებთ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, შევეცდები რომ მარტივად ვისაუბრო არ იყოს ესე თქვა დამხლელი, მაგრამ ნებისმიერ დროს შეგიძლიათ გამოჩეროთ, კითხვები თუ გექნებათ ამისვათ და ესე თქვა მძადვა რა მომწუროთ გიპასხოთ ყველაფერზე. ძალიან მოკლედ რომ მოგიხვეთ, ახალგაზრდობის სააგენტო ჯერ მხოლოდ წელიწადნახევარია არსებობს და უშუალოდ პრემიერის დაქვემდებარებაში არის ეს სტრუქტურა. აქამდე სახელმწიფო დონეზე არსებობდა სამი სხვადასხვა სტრუქტურა, შეიძლება რამოდენიმე მათგანი იცოდეთ, მაგალითად ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი, რომელიც შაორში და ანეკლიაში ახორციელებდა ხოლმე ბანაკებს, ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ფონდი, რომელიც ახალგაზრდულ ორგანიზაციებზე გასცემდა გრანტებს, და იყო ჯერ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო და მერე ახალგაზრდობის დეპარტამენტი გადავიდა განათლების სამინისტროში. ეს სამი სხვადასხვა სახელმწიფო სტრუქტურა გაერთიანდა და უშუალოდ პრემიერის დაქვემდებარებაში შეიქმნა ერთი სამთავრობო სტრუქტურა, რომელიც პასუხისგებელი არის ახალგაზრდულ საკითხებზე. რა თქმა უნდა, პირველ ეტაპზე სააგენტო რო შეიქმნა, შედვე ჩამოვაყალიბეთ, რომ რატომ ახალგაზრდობა ამაზე ხა არ დავხარჯავ დროს, ყველამ კარგად ვიცით რატომ ახალგაზრდობა, და ჩვენი მიზანი არის რომ დღეს რა თქმა უნდა ახალგაზრდებს ჩაიდოს ინვენტარი, ესე ვთქვათ ინვესტიცია იმისთვის, რომ მომავალში ახალგაზრდები ყავდნენ განათლებული, როგორი ახალგაზრდული ახალი თაობა გვინდა ყავდეს, რაზეც ყველა ვთანხმდებით, რა ჭირდება ახალგაზრდობას, ანუ ეს ყველაფერი ხედვა ჩამოვაყალიბეთ იმისთვის, რომ განგვესაზღვრო ჩვენი მიმართულებები და ყველაფრის საფუძველზე შევქმნათ მე სამწლიანი ახალგაზრდული სფეროს რეფორმა. და ნუ ახლა რას მოიცავს რეფორმა, ამ ყველაფერს მოგიყვებით. რეფორმა რა თქმა უნდა სხვადასხვა ფაზებისგან შედგება. ძალიან მოკლედ ვიტყვი, რომ პირველი ფაზა, რაც ვახსენე მე, სტრუქტურული რეფორმა. იმიტომ რომ აი სამი სხვადასხვა სტრუქტურა რო არსებობდა სახელმწიფო დონეზე, ძალიან ესე ვთქვათ, ისედაც სახელმწიფო სტრუქტურებს შორის კოორდინაცია, ესე ვთქვათ, ყოველთვის რთული არის ხოლმე და მითუმეტეს ასე ვთქვათ, ახალგაზრდული თემატიკა არც თუ ისე დიდი და ფართო არის სამი სხვადასხვა სტრუქტურაში რო გადანაწილებული იყო, ამიტომ გაერთიანდა და რაც თავარია შოთ პრემიერის დონეზე ავიდა და არა რომელიმე სამინისტროს დაქვემდებარებაში, რაც ქვეყნის მხრიდან კიდევ ერთი აღიარება არის იმისი, რომ ახალგაზრდობა არის მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, ჩვენი ახალგაზრდული სააგენტოს მიზანი არის შევქმნათ ისეთი გარემო, და ამ გარემოს ვეძახით ეკოსისტემას, სადაც ახალგაზრდები სრულფასოვნად შეძლებენ ყველანაირ აქტივობაში ჩართვას. ეს არის სოციალური, ეკონომიკური, პოლიტიკური თუ ასე შემდგომ. და ესე ვთქვათ, ჩვენი მთავარი მიზანი არის, რომ ახალგაზრდობის სააგენტო ახალგაზრდებისთვის იყოს შესაძლებლობების პლატფორმა. რა ფუნქციებს რაც შეიძლება, მთავარი ფუნქცია ეს არის, ასე ვთქვათ, ახალგაზრდული სტრატეგიის შემუშავება, არა მარტო ახალგაზრდული სააგენტოს ხედვის დონეზე, უშუალოდ მთელი ქვეყნის სტრატეგიის შემუშავება, და მეორე მთავარი ფუნქცია ახსნა და კოორდინაცია. ამაზე მოგვიანებით მოგყვებით დეტალურად, რა რას ნიშნავს და რა ფუნქცია არის და რაც მთავარი არის. როდესაც ქვეყანა რაიმე სტრატეგიას ხედვას, ან სტრუქტურა თავის მიზნებს განსაზღვრავს, ამ მიზნების შემუშავების დროს აუცილებელია გავითვალისწინოთ ევროპული ქვეყნების გამოცდილება, ევროკავშირთან აღებული ასოცირებით ვალდებულებები, გაეროს მდგრადი მიზნები, ევროპის საბჭოს ასე ვთქვათ ღირებულებები და სტანდარტები. და რაც მთავარია, სანამ ჩვენ დავიწყებთ მიმართულებების ესე ვთქვათ შექმნას, ყველა რეგიონს ვესტუმრეთ, რეგიონულ შეხვედრები გავაკეთეთ ახალგაზრდებთან, ადგილობრივ ხელისუფლებასთან, სადაც ჩვენი რეფორმები აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით შეიქმნა. ვინაიდან ყველა რეგიონს თავისი სპეციფიკური საჭიროება აქვს, არა მარტო რეგიონს, მუნიციპალიტეტებსაც კი. და რამოდენმე მიმართულება შევქმნით, რომელზეც მოგვიყვებით ეხლა კონკრეტულად, რა მიმართულება რას ნიშნავს და რა ესე ვთქვათ შესაძლებლობას ქმნის.
მესამე ფაზას ვეძახით, ესე ვთქვათ, სწორედ რეფორმების განხორციელებას, აი ამ ყველაფერს რომ მოვშეთ სტრუქტურული რეფორმა, რომ ესე ვთქვათ, შევისწავლეთ დეტალურად გაეროს თურად მიზნებში ახალგაზრდული საკითხები სად არის, ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულების ხელშეკრულებაში ახალგაზრდული მრავალდებულებები აქვს ქვეყანას აღებული, რომ რეგიონებშიც ვიყავი ამ საფუძველზე შემქმნით ესე ვთქვათ ეს მიმართულებები. პირველი და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი არის ესე ვთქვათ ახალგაზრდობის სტრატეგია 2025. ანუ ქვეყანაში ჭირდება ერთიანი ხედვა, ერთიანი დოკუმენტი მომდენო წლებში ახალგაზრდული მიმართულებით რას განახორციელებს. პარლამენტმა შეიმუშავა 10-წლიანი პოლიტიკური დოკუმენტი, ესე ვთქვათ სამთავრობო პოლიტიკის დოკუმენტი 2030, ანუ 10-წლიანი ხედვა არის ზოგადი დოკუმენტი და თუ დაგაინტერესებს მე მზად ვუთმები რომ ყველანაირი დოკუმენტაცია ჩემ პრეზენტაციას ერთად გაგიზიაროთ. ამ ეტაპზე ესე ვთქვათ ახალგაზრდობის სააგენტო ყველა სამთავრობო სტრუქტურასთან ერთად, და განათლების სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო, ჯანდაცვის სამინისტრო, ყველა სამთავრობო სტრუქტურასთან ერთად მუშაობს ახალგაზრდობის სტრატეგია 2025-ზე. რა სტრატეგია განსაზღვრავს მომდენო წლებში მთავრობამ რა უნდა გააკეთოს ახალგაზრდობის მხარდასაჭერად. ანუ მთავრობაში გულისხმობ არა მარტო როგორც ახალგაზრდობის სააგენტოს, ვინაიდან ჩვენ კრატკოდა გვაბარია ესე ვთქვათ ახალგაზრდული საკითხები, მაგრამ განათლების სამინისტრომ, განათლების სამინისტრომ და ასე შემდგომ. აღსანიშნავია, რომ ამ სტრატეგიის შექმნაში და შემუშავებაში გვეხმარება აერო სააგენტოები, ევროკავშირი და ევროპის საბჭო. და სამშაბათს, ესე ვთქვათ, შემდეგ კვირაში საბოლოო ვერსია უკვე იარსებებს ამ სტრატეგიის, რომელსაც დავდებთ ფართო საზოგადოებისთვის. ძალიან გამიხარდება, თუ თქვენც გადახედავთ და თქვენ კომენტარებს დაგვიბრუნებთ, იმიტომ რომ ეს არ იქნება დამტკიცებული, ეს იქნება ესე ვთქვათ დრაფტი დოკუმენტი, რომელზეც ყველა შეიძლება კომენტარის გაკეთება. მაგრამ ეს სტრატეგია შეიქმნა მონაწილეობით და ჰქონდა თქვათ რეგიონული ფორუმები, როგორც ოფლაინ, ასევე ონლაინ, შეიძლება რამოდენიმე თქვენგანი ჩართული იყო ამ რეგიონულ ფორუმებზე. ახალგაზრდებს ვკითხეთ მათ რა საჭიროებები ჰქონდათ, ამ საჭიროების საფუძველზე შეიქმნა ეს დოკუმენტი. ეხლაც არ არის თქვენი ქართულობა, თქვენ თუ გაინტერესებთ გვიანი სამშაბათს რო გამოქვეყნება საბოლოო დოკუმენტი, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ და თქვენი კომენტარები დააბრუნოთ. რამდენად არის უშუალოდ თითოეული თქვენგანი საჭიროება, ესე ვთქვათ, გრძელვადიან ხედვაში ასახული. ვინაიდან ეს დოკუმენტი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მომდენო 5 წლის განმავლობაში განსაზღვრავს სახელმწიფომ რა აქტივები უნდა განახორციელოს ახალგაზრდულ ჩვენში. მეორე თემატიკა ეს არის ახალგაზრდული მუშაკების ინსტიტუციონალიზაცია. ანუ მაგალითად ფორმალურ განათლებაში ჩვენ ხო გვყავს მასწავლებლები, ანუ კათედრებს ატარებენ მასწავლებლები. აი მაგალითად არაფორმალური განათლება გამერცხულების თქვენ რომ არის ერთ-ერთი მთავარი, იმიტომ რომ ფორმალურ განათლებასთან ერთად არაფორმალურ განათლებას აი უმნიშვნელოვანესი ადგილი უკავია ჩვენს ცხოვრებაში, ახალგაზრდების ცხოვრებაში. და ფაქტობრივად არაფორმალურ განათლებამ ძალიან დიდ კავშირში ახალგაზრდულ საქმიანობასთან და მაგალითად ფორმალურ განათლებაში სკოლაში თუ გვყავს მასწავლებელი, ანალოგიურად ესე ვთქვათ ახალგაზრდულ საქმიანობას ახორციელებენ ახალგაზრდული მუშაკები. მაგალითად აი ქალბატონი მაკა, რომელიც თქვენთვის მუშაობს, ესე ვთქვათ, თქვენთან ერთად სხვადასხვა პროგრამებს ახორციელებს. ეს არის ახალგაზრდული მუშაკი, იმიტომ რომ ახალგაზრდებისთვის ქმნის კონკრეტულ პროექტებს და მუშაობს ახალგაზრდებთან. სამწუხაროდ საქართველოში ეს პროფესია არ არის აღიარებული, მაგრამ ძალიან ბევრ ევროპულ ქვეყანაში ეს არის პროფესია. ამიტომაც ხარისხენი ახალგაზრდული საქმიანობისთვის აუცილებელი არის, რომ ახალგაზრდული მუშაკი აღიაროთ როგორც ესე ვთქვათ პროფესიად. ამ მიმართულების დაწყებული გვაქვს რამოდენიმე ესე ვთქვათ აქტივობა, ერთი სახელმწიფოს მიერ აღიარებული სასერტიფიკატო კურსის შექმნით და ძალიან მალე შეიქმნება პროფესიული სტანდარტი და ესე ვთქვათ აღიარების მექანიზმები მომდენო წელს, ვინაიდან მაგალითად დღეს ახალგაზრდებთან ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მუშაობა. ანუ ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც არ აქვს არანაირი გამოცდილება, შეუძლია ლამაზი სერტიფიკატი დაბეჭდოს და ესე ვთქვათ თქვას, რომ მე მაქვს რაღაც გამოცდილება, მაგრამ რეალურად მას არ ქონდეს ახალგაზრდებთან და ბავშვებთან მუშაობის გამოცდილება. და დამარცხულებით ალბათ, რომ აი არ შეიძლება ბავშვთან და ახალგაზრდასთან ესე ვთქვათ ყველა მიმუშაოს. ამიტომ ახალგაზრდობის სააგენტო ესე ვთქვათ მუშაობს იმ სტანდარტებზე, რომელსაც ესე ვთქვათ შემდგომ მოითხოვს სახელმწიფო და ბავშვებთან და ახალგაზრდებთან ვინც იმუშავებს წლების განმავლობაში სამწლიან რეფორმაზე, რაზეც ვსაუბრობ,
წლების განმავლობაში ეს სტანდარტი, როდესაც დამკვიდრდება, აბსოლუტურად ყველა, ვინც პოსტად ახალგაზრდასთან იმუშავებს, მოეთხოვება, რომ ქონდეს ეს სერტიფიკატი, ან ქონდეს აღიარება, ან ეს ვთქვათ, პროფესიულ სტანდარტს აკმაყოფილებდეს. და მობილური ახალგაზრდული მუშაკი არის ერთ-ერთი საინტერესო პროექტი, რომელიც ეხლახან დაფინანსდა ევროკავშირის მიერ. 10 მუნიციპალიტეტი, რომელიც ეხლა უნდა შევარჩიოთ, ჩვენ შევარჩევთ 20 ადამიანს, რომელსაც გადავამზადებთ მობილურ ახალგაზრდულ მუშაკად. და მობილური ახალგაზრდული მუშაკი არის ადამიანი, რომელიც, ასე ვთქვათ, პარტაკარ პრინციპით სტადის ახალგაზრდებთან. და ფაქტობრივად შეიძლება თქვენ მუნიციპალიტეტში სამომავლოდ 21 წლიდან ყავდეთ მობილური ახალგაზრდული მუშაკი, რომელიც თქვენთან ერთად თქვენთვის საინტერესო აქტივობებს აგეგმავს და პატარა მცირე გრანტებს გასცემს ახალგაზრდებისთვის. დეტალებზე მერე მზად ვიქნები, რომ თქვენი კითხვები და გამომდინარე გიპასუხოთ. შემდეგი მთავარი მიმართულება არის მუნიციპალური ახალგაზრდული პოლიტიკა. მაგალითად, თქვენ მუნიციპალიტეტებში, სადაც ცხოვრობთ, დარწმუნებული ვარ, გეცოდინებათ, რომ არსებობს, ესე ვთქვათ, მერის ფარგლებში არსებობს ახალგაზრდული სამსახურები. თალკე თუ არ არის ეს ახალგაზრდული სამსახურები, დაერთიანებული არის, ვთქვათ, განათლება, კულტურა, სპორტი, ახალგაზრდობა და ასე შემდეგ. ვიდეო მათგანს აქვს თავისი ბიუჯეტი და თავისი ბიუჯეტის ფარგლებში ახალგაზრდებს სთავაზობს სხვადასხვა აქტივობებს. თუმცა იქნება, რომ შევისწავლეთ ყველა მუნიციპალიტეტში რა მდგომარეობა არის ახალგაზრდული პოლიტიკის სრულში, აღმოჩნდა, რომ მათ, ესე ვთქვათ, სჭირდებოდა თქვენი გვერდში დგომა, მხარდაჭერა და აუცილებელი არის მუნიციპალურ დონეზეც არსებობდეს ერთიანი დოკუმენტი, რომელიც შექმნილი იქნება ახალგაზრდებთან ერთად. თქვენ მუნიციპალიტეტში მოვალთ, ესე ვთქვათ, ადგილობრივი მთავრობა კითხავთ ახალგაზრდებო, თქვენ რა გაინტერესებთ, თქვენ რა საჭიროება გაქვთ. ესე ვთქვათ, თქვენთან ერთად შეიქმნება კვლევა, კვლევის შედეგებზე დაყრდნობით შეიქმნება ადგილობრივი ახალგაზრდული პოლიტიკა. ანუ მაგალითად, წელს ჩვენ საკლოდად ავარჩიეთ მხოლოდ 11 მუნიციპალიტეტი, მაგრამ მომდენო წელს კიდე 15 მუნიციპალიტეტი დაგვემატება, რომელსაც მალე გავაჩაჯორებ, რომელი მუნიციპალიტეტები იქნება ეს. და ამის მიხედვით, ანუ თითოეულ თქვენგანის აქტიურობა და ჩართულობა არის მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ მაგალითად ქობულეთში მცხოვრებ ახალგაზრდებს ვკითხეთ, რა საჭიროება აქვს, რა სურვილები აქვს, რა ჭირდებათ განვითარებისთვის, კვლევა ჩავატარეთ. ამ კვლევაზე დაყრდნობით ქობულეთთან ერთად ეხა შევიმუშავეთ ქობულეთის ადგილობრივი პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც მომდენო წლების განმავლობაში ახალგაზრდებს შესთავაზებს სწორედ იმ აქტივობებს, რა აქტივობებს, ასე ვთქვათ, ახალგაზრდების საჭიროებით კვლევაში გამოვიდა. გარდა ამისა, მასთან ერთად პატარა ახალგაზრდულ ცენტრებს ვაწყობთ, აი ამ მუნიციპალიტეტებში, რაც არის ჩამოთვლილი. იანვრიდან უკვე თითოეულ მუნიციპალიტეტში გავხსნით ახალგაზრდულ ცენტრებს და პლუს ახალ მუნიციპალიტეტებთან დავიწყეთ მუშაობას, და რაც მთავარია, ჩვენ მუნიციპალიტეტს, ასე ვთქვათ, ვეხმარებით, მათ თანამშრომლებს ვამზადებთ, სხვადასხვა ტრენინგებში ვთავთ, რაც მთავარია, მათ ვეხმარებით ახალგაზრდების საჭიროებიდან გამომდინარე შეიქმნას დოკუმენტი, ვინაიდან ადგილობრივი ხელისუფლებას აქვს კონკრეტული ბიუჯეტი ახალგაზრდებისთვის. აუცილებელი არის, რომ ეს ბიუჯეტი იყოს მონაწილეობრივი და თქვენთან ერთად, ახალგაზრდებთან ერთად დაიგეგმოს. და ჩვენ აი ამ პროცესებს უწყობთ ხელს, აი ამ მიმართულებით. შემდეგ ეს არის ხობი განათლება. კი, ძალიან მარტივად ვიტყვი ამ მიმართულებაზე, მაგრამ ეს არის საკმაოდ დიდი მიმართულება. და ესე ვთქვათ, ჩვენ ცოტა, ესე ვთქვათ, გძილვადიან გადმოსახედიდან უყურებთ, იმიტომ რომ ყველა მუნიციპალიტეტში არის მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეები, სადაც რაღაცა კონკრეტული წრეები არსებობს, თუმცა ყველგან არ არის ეს წრეები. და ესე ვთქვათ, ბავშვებს, ან შეიძლება ბავშვებს უფრო მეტი სხვა რაღაცები აინტერესებდეს, ვიდრე ვთქვათ, მოსწავლე ახალგაზრდობის ცენტრების თავაზობთ მათ. ძალიან მოკლედ რო ვთქვათ, აი ამ მიმართულების ფარგლებში ჩვენ და რომ ბავშვზე მიბმული ვაუჩერი არსებობდეს. ანუ თქვენ მოგეხსენებათ, რომ სკოლაში თითოეული თქვენგანი, როდესაც სწავლობს, მას აქვს ვაუჩერი, ანუ სახელმწიფო სკოლას უდის ვაუჩერს. თუმცა არაფორმალურ განათლებაში, ესე ვთქვათ, არ არსებობს მსგავსი ტიპის ვაუჩერები. სახელმწიფოს, ესე ვთქვათ, ძალიან კარგი გამოცდილება აქვს ჯანდაცვაში და განათლებაში, თუმცა არაფორმალურ განათლებაში მსგავსი ტიპის ვაუჩერები არ არსებობს. და ესე ვთქვათ, ჩვენი სააგენტო მუშაობს სწორედ იმ რეფორმაზე, რომ თითოეულ თქვენგანს, ესე ვთქვათ, თითოეულ ახალგაზრდას ჰქონდეს ვაუჩერი. ვერ არ ვიცით კონკრეტულად რა იქნება ეს ვაუჩერი, ანუ რა ღირებულება იქნება, პირველ ეტაპზე ვიზა გაიცემა და ასე შემდეგ, ამაზე მუშაობთ, მაგრამ იდეა რომ წარმოედგინოთ თითოეულ თქვენგანს ყოველ თვე სახელმწიფო მხრიდან სიტყვაზე ამბობთ, ექნება თქვა 100 ლარი.
ამ ასლ არის თავის სურვილიდან გამომდინარე, სადაც უნდა იქ დახარჯოს, ესე თქვა, ხობი განათლების მიმართულებით. თქვა, თუ უნდა წავადა, თქვა, ცეკვის სტრესზე გამოიყენებს, თუ უნდა ფეხბურთის სტრესზე გამოიყენებს, თუ უნდა თქვა, წავადა რობოტექნიკას ისწავლის. ანუ ასე შემდგომ ეს თქვა, აღსექნება ვაუჩერი და მე რა ესე ხამ სიღრმეებში რო არ წავიდე, თვითონ ბაზარიც დაარეგულირებს სხვადასხვა თქვენთვის სასურველი აქტივობების შემოთავაზება რა იყოს. მაგრამ რაც მთავარია, ამ მიმართულებით ალბათ უფრო 21 წელიდან ახალგაზრდებს ჩვენ ქვეყანაში ექნება უკვე ეს ვაუჩერები და თავიანთი სურვილიდან გამომდინარე შეიძლებათ ხობი განათლების მიმართულებით თავიანთი სასურველი წრეების არჩევა. შემდგომ არის ბანაკები. შეიძლება თქვენ ბევრ ფენას მონაწილეობა ჰქონდა მიღებული ანეკლიეს და შაურში, შაურის ბანაკებში, მანავი ასევე, თუმცა ესე თქვა ბანაკების მიმართულებით ახორციელებს რეფორმას. ყოველთვის მიდიოდნენ ესე თქვა 1000-ანი ახალგაზრდები ამ ბანაკებში. ჩვენ გვინდა რომ ეს ტენდენცია შევცვალოთ, რა თქმა უნდა ძალიან კარგი ახალგაზრდა ახალი მოსწრებით რა სწავლობს, ათიანებზე რა სწავლობს, მაგრამ მარტო ესე თქვა არაფორმალურ განათლებაში მარტო ათიანები არ არის მნიშვნელოვანი და აუცილებელი არის რომ თქვა აქტიურ ახალგაზრდებსაც მიეცეს შესაძლებლობა და ამიტომ ვაპირებთ რომ რეგიონული თემატური ბანაკები გავაკეთოთ, ესე თქვა გავზარდოთ და ესე თქვა სახელმწიფო ბანაკების სტანდარტიზაციას ვაპირებთ რომ მოვახდინოთ. ანუ ერთი რომ უშუალოდ ჩვენ შევთავაზოთ ახალგაზრდებს არა მარტო ანეკლიეს და შაურში, არამედ რეგიონებთან ერთად, მუნიციპალიტეტებთან ერთად რეგიონული თემატური ბანაკები შევხვდეთ, მაგალითად კახეთში მეწარმეობის ბანაკი, ზუგდიდში ესე თქვა კულტურული ბანაკი და ახალგაზრდას თავისი თემატიკიდან ესე თქვა გამომდინარე რაც აინტერესებს ის ბანაკი აირჩიოს. და რაც მთავარია კიდევ ესე თქვა მუშაობ სტანდარტებზე. ერთია ჩვენ რა შესაძლებლობას შევთავაზებთ ახალგაზრდებს, მაგრამ ასე საინტერესო არის მუნიციპალიტეტები, აბსოლუტურად ყველა მუნიციპალიტეტი ახალგაზრდას სთავაზობს ბანაკებს. თუმცა ესე თქვა ბანაკებში არანაირი სტანდარტი არ არის დაცული. ეს სამწუხარო кейს მოგიყვებით, 2018 წელს დაფიქსირდა, ერთ-ერთმა ორგანიზაციამ მოიგო ტენდერი და ბოშები წაიყვანა ბანაკში. თუმცა აღმოჩნდა, რომ ამ ორგანიზაციას არანაირი გამოცდილება არ ჰქონია და ერთ-ერთი ენერჯაიზერის დროს ბავშვი ხეზე მიაბა კოჩით და ლიდერებს დაავიწყდათ ეს ბავშვი, მერე ფეშიროს პერჩეს რაღაცა სათავე გადასავლო ენერჯაიზერია და სხვა გუნდმა იპოვა. მაგრამ ანუ არ შეიძლება ესე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გამოუცდელ ადამიანს ჰქონდეს ბავშვთან ახალგაზრდასთან ურთიერთობა და მას შორის ბანაკებზე ყველა აკეთებს ბანაკებს, მაგრამ არანაირი სტანდარტი და ხარისხი არ არსებობს და ჩვენ სწორედ მუშაობთ რომ ესე თქვა საბანაკე უსაფრთხო მაღალხარისხიანი საბანაკე სტანდარტები შევქმნათ. და ბოლო არის ყველა ერთ-ერთი საინტერესო პროექტი აღმოსავლეთ პარტნიორობის ბანაკი. ვინც ინგლისური იცის, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შესაძლებლობა. სამწუხაროდ წელს კორონასთან გამომდინარე ერთ-ერთი ბანაკი ვერ გავაკეთეთ, მაგრამ მომდენო წელს რა თქმა უნდა გვექნება ბანაკები და აუცილებლად გვექნება საერთაშორისო ბანაკი. მაგალითად, წინა წლებში კაჭრეთში ჩატარდა 125 მონაწილე იყო 12 სხვადასხვა ქვეყნიდან, მათ შორის ქართველი ახალგაზრდები და ესე თქვა გაზაფხულზე უკვე გამოცხადება ბანაკებზე მიიღება. და ამიტომ მინდაგთხოვოთ მე გეტყვით ჩვენი გვერდი საიტი სადუნდა აკონტროლოთ ესე თქვა სხვადასხვა ტიპის შესაძლებლობები. მაგრამ ბანაკების მიმართულებით გვქონება სხვადასხვა შესაძლებლობები, რომელთაც უშუალოდ გაზაფხულზე დავაანონსებთ. შემდეგ ესე თქვა აქტივობა, ეს არის მონაწილეობრივი ახალგაზრდული პოლიტიკა. ძალიან ბევრი ვახსენე, რომ თქვენი მონაწილეობა არის აუცილებელი, მაგალითად მუნიციპალიტეტი რო ადგილობრივი პოლიტიკის დოკუმენტს შეიმუშავებს და ანუ ასე შემდგომ. მაგრამ აუცილებელია ყველა საკითხში ახალგაზრდებს ვკითხოთ, ახალგაზრდებო თქვენ რა გაინტერესებთ? ახალგაზრდებო ჩვენ თავრობა ვაპირებთ აი ამ კონკრეტულ აქტივობებს და თქვენ რას ფიქრობთ ამაზე? აქედან გამომდინარე ჩვენ შევქმნით ახალგაზრდული მრჩეველთა საბჭო. ანუ მრჩეველთა საბჭო ამ ეტაპზე დაკომპლექტებულია, მაგრამ ჩვენ ძალიან მომდენო წელს ისევ გვექნება გამოცხადებული ყველა რეგიონიდან შერჩეული ყავს ამ ეტაპზე 23 ორგანიზაცია, ყველა რეგიონი, აი მას შორის აფხაზეთიდანაც ყავს ახალგაზრდა ქართული. და მე ვთქვი ჩვენ როდეს ახალგაზრდობის სააგენტო
ვიღებთ გადაწყვეტილებას, მეტრის ბიუჯეტს გეგმავთ, მათ შორის პროექტების შემუშავებაზე მუშაობთ, ამ ახალგაზრდებს ვეკითხებით, აი ამას ვაპირებთ თქვენ რას გეტყვით. და ეს ახალგაზრდები გვაძლევენ რჩევებს. ანალოგიურად, ესე ვთქვათ, გვინდა რომ რეგიონის დონეზე, აი როდესაც ჩვენ სხვადასხვა ადგილობრივი პოლიტიკის დოკუმენტს შემუშავებთ, ადგილობრივი ბიუჯეტი დგება და რასაც შემდგომ ვატარებთ რეგიონულ ახალგაზრდულ ფორუმებს. წელს 4 ფორუმი გვქონდა ოფლაინ რეჟიმში, ამერჩენი 5 ფორუმი აღმოსავლეთ საქართველოში გვქონდა ონლაინ რეჟიმში. მაგრამ მომდევნო წელს ეს რეგიონული ახალგაზრდული ფორუმები გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა რეგიონში ჩამოვიდეთ და ყველა რეგიონში გავიგოთ ახალგაზრდებს უშუალოდ რა საჭიროება აქვთ და ისინი რას ფიქრობენ, თქვენ რას გეტყვით, თქვენ რაღაცა პროექტებს რო გთავაზობთ, რამდენად არის ეს პროექტები თქვენთვის საინტერესო და სამომავლოდ რა უნდა შემოგთავაზოთ და რასაც შემდგომ. და ეროვნული ახალგაზრდული ფორუმი, რომელიც მომდევნო წელს აუცილებლად იქნება, ეს იქნება შემაჯამებელი აქტივობა ამ ფორუმების. ასევე მინდა ერთ საინტერესო ფაქტს შევეხო ახალგაზრდული სივრცეები. რა თქმა უნდა, ახალგაზრდული სივრცეები ყოველთვის პრობლემა არის, განსაკუთრებით რეგიონში, მუნიციპალიტეტში. ჩვენ რა თქმა უნდა ყველა მუნიციპალიტეტში და რეგიონში პირველ ეტაპზე გვიჭირს შესვლა, მაგრამ აი ჩვენ საპილოტე მუნიციპალიტეტებს, ვისთან ერთადაც ვმუშაობთ, მათ ვცდილობთ დავეხმაროთ, რომ შექმნან ადგილობრივი ახალგაზრდული სივრცეები. მაგალითად, ამ ეტაპზე 11 მუნიციპალიტეტი, რაც ვთქვით, ამ 11 მუნიციპალიტეტს ჩვენ საჩუქრად გადავცემთ სივრცის მოსაწყობად საჭირო ინვენტარს, პრინტერებს, პროექტორებს, სხვადასხვა საკანცელარო ნივთებს, ესე ვთქვათ, კამერებს, მიკროფონებს, იმისთვის რომ ახალგაზრდებს შეუქმნათ სივრცე, რომ ახალგაზრდებს ჰქონდეთ სადმე მისასვლელი სივრცე, რომ თავიანთი აქტივობები დაიგეგმოთ, სხვადასხვა შეხვედრები გაიმართოს და ასე შემდგომ. მაგრამ აქ ამ ეტაპზე, ესე ვთქვათ, ჩვენ სივრცეებთან დაკავშირებით თბილისში ვაჟებ ჩავალაზე ვაქვს საკმაოდ დიდი სივრცე. წელს პანდემიის გამო არ გაგუკეთებია, მაგრამ მომდენო წელს ჩვენ საიძა ყველა შეეძლება დავშნის ფუნქციით თავის სასრული სივრცე დაჯავშნოს ახალგაზრდებს, ახალგაზრდულ ორგანიზაციებს და სრულიად ფასად ისარგებლონ ჩვენი სივრცეებით. გარდა ამისა, ერთ-ერთი ყველაზე პირველები იქნებით, ვიზეც ახლა ვეთქვით აი ამ სიახლეებს, ახალგაზრდული ტრენინგ ცენტრი. ჩვენ მანჩი ამერიკის მთავრობამ, ესე ვთქვათ, არაჩვეულებრივი საჩუქარი გაუკეთა, ესე ვთქვათ, სააგენტოს და გადმოცა ორსართულიანი შენობა, რომელიც არის ადაპტირებული, ვთქვათ, შიშმო ახალგაზრდებისთვისაც და ვაპირებთ, რომ შევქმნათ ახალგაზრდობის ტრენინგ ცენტრი. სადაც ახალგაზრდულ ორგანიზაციებს ხელმისაწვდომ ფასად დაუთმობთ ხოლმე, ესე ვთქვათ, სივრცეებს და ჩვენს ახალგაზრდებისთვის სხვადასხვა ტრენინგებს და ვორქშოპებს ჩავატარებთ. ეს სივრცე არის დმანისში, კორონას გამო ვერ დავიწყეთ ერთ ფუნქციონირება, მაგრამ ვიმედოვნებთ, რომ გაზაფხულიდან ტრენინგ ცენტრს ავამუშავებთ და სხვადასხვა ტიპის ტრენინგებს შევთავაზებთ ახალგაზრდებს. და ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო, რაზეც მინდა, ესე ვთქვათ, თქვენ გაგიმხილოთ პატარა, ესე ვთქვათ, ინიციატივა, ეს არის მილიონიანი ფონდი. სააგენტოს წელს ჰქონდა, ესე ვთქვათ, ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის, ანუ მარტო ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის გრანტები, მაგრამ 2021 წლიდან და დეკემბრის ბოლო კვირაში, სავარაუდოდ 29 დეკემბერს, თქვენ უკვე ჩვენ Facebook გვერდზე, ასევე ჩვენ საიტზეც, news პლატფორმაზეც შეგახედებთ აუცილებლად, შეგიძლიათ უკვე ნახოთ ახალი საგრანტო პროექტი, რომელსაც დაიწყებს სააგენტო არა მარტო ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის, არამედ უშუალოდ ახალგაზრდებისთვის. ანუ თქვენ აი აქ ვინც ამ შეხვედრას ესწრებით, თქვათ, რამოდენიმე ახალგაზრდა რო შეიმუშაოთ თქვენი ინიციატივა, იდეა და შემოიტანოთ სააგენტოში, რომელსაც თვლით, რომ თქვენი მუნიციპალიტეტისთვის არის მნიშვნელოვანი, ჩვენ ახალგაზრდობის სააგენტო 5-დან 15000 ლარის ფარგლებში დავაფინანსებთ. ანუ ძალიან მოკლედ რო ვთქვა, გვექნება ორი თემატური მიმართულება მილიონიანი ფონდის ფარგლებში, 450000 ლარი იქნება გამოყოფილი ახალგაზრდული საინიციატივო ჯგუფებისთვის და ერთწლიანი ორგანიზაციებისთვის და დანარჩენი თანხა გამოყოფილი იქნება უშუალოდ მდგრადი პროექტებისთვის ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის. მაგრამ ხშირ შემთხვევაში, ანუ ახალგაზრდები რა თქმა უნდა არ არიან ორგანიზაციებში, მაგრამ მათ აქვს ძალიან კარგი იდეა. ამრიგად 5-დან 15000 ლარის ფარგლებში თქვენ შეგიძლიათ უკვე იდეებზე დაიწყოთ მუშაობა. იანვარში შეგიძლიათ რომ გააკეთოთ განაცხადები.
რაც მთავარია, ეს არ იქნება, ესე ვთქვათ, ძალიან კაცრი კონკურსი. ანუ პირველ ეტაპზე გვექნება პრედედლაინი. ანუ პრედედლაინში გვისხმობთ, თქვენ შეგეძლებათ თქვენი იდეები წარმოადგინოთ, თქვენ დაგიბრუნოთ რეკომენდაციები, იაქ ჯობია ესე გაუმჯობესო, ისე გაუმჯობესო და ამის შემდგომ თქვენ აკეთებთ საბოლოო, ესე ვთქვათ, განაცხადს. საბოლოო განაცხადის საფუძველზე ფაქტობრივად თქვენ თითოეულ რეგიონში მინიმუმ 3 გამარჯვებული გვეხმარება. აი მინიმუმ 3 გამარჯვებული და თითოეულ რეგიონში მინიმუმ 3 ინიციატივას დავაფინანსებთ. და რაც შეეხება ახალგაზრდულ ორგანიზაციებს, თუ თქვენ არის პოტენციალ უკვე გაქვთ ახალგაზრდული ორგანიზაციები და ახალგაზრდულ ორგანიზაციებში გაქვთ ჩართვა, ესე ვთქვათ, ჩართულები, თქვენთვისაც იქნება ეს შესაძლებელი. და დეტალურად უკვე რა თემატურ მიმართულებებს დავაფინანსებთ, რა პირობები იქნება და ასე შემდგომ, თქვენ უკვე დეკემბრის ბოლო კვირაში შეგძლებათ რომ ნახოთ ჩვენ Facebook გვერდზე დეტალური ინფორმაცია. და ახლა მე მინდა გარდა ამისა, შესაძლებლობებზე ვისაუბრო, რომ დღეს საქართველოში ძალიან ბევრი შესაძლებლობა არსებობს ახალგაზრდული მიმართულებით, რომელსაც არა მარტო სააგენტო სთავაზობს. და სთავაზობს აი მაგალითად UNDP-ს მხარდაჭერით დღეს ესე ორგანიზაციების გაერთიანება შემოგვთავაზა ეს ონლაინ საკვირაო სკოლა. ანუ იმის გამომდინარე, რომ სახელმწიფო სტრუქტურების გარდა დღეს შესაძლებლობები არის ძალიან ბევრი. სხვადასხვა დაცვის პროგრამებს თავაზობენ ორგანიზაციები ახალგაზრდებს, მუნიციპალიტეტების თავაზობენ სხვადასხვა შესაძლებლობებს და ანუ ასე შემდგომ. ამიტომ ჩვენ შევქმნით ესე თქვა შესაძლებლობების ონლაინ პლატფორმა. ეს არის პლატფორმა, რომელიც ჯერ მხოლოდ საპილოტო ესე თქვა ეტაპზე მუშაობს, სადაც შეგიძლიათ თქვენ აი შემოხვიდეთ აი მაგალითად არეგისტრირდეთ როგორც ან ახალგაზრდა, აი თუ ხართ მომხმარებელი, ესე ვთქვათ, ხართ ახალგაზრდა, შეგვიძლია ახალგაზრდისთვის გააკეთოთ რეგისტრაცია, თუ ორგანიზაცია ხართ ახალგაზრდებს თავაზობთ შესაძლებლობებს, ესე ვთქვათ, ორგანიზაციაც დარეგისტრირდეთ. აი მაგალითად შესაძლებლობებში ჩვენ აი როგორც კი გაინტერესებთ შესაძლებლობები. აი შეგიძლიათ ნახეთ შესაძლებლობის ტიპი არჩიოთ. მაგალითად გრანტი გაინტერესებს, სტაჟირება, განათლება, მოხალისეობა. მაგალითად განათლება მომიჩნოთ. აი აქ არის ონლაინ მაგალითად საზღვარგარეთ ბანაკები, ანუ განათლებაში რაც შეიძლება იყოს. მაგალითად აი კატეგორიები არის კიდევ, აი მაგალითად რა თემატიკა გაინტერესებს ადამიანს, უფლებები, დემოკრატიული ჩართულობა, მეწარმეობა, ინოვაცია და ტექნოლოგიები. აი მაგალითად ავარჩიოთ მაგალითად აი ინოვაციები და ტექნოლოგიები. და რაც თავარია ადგილმდებარეობა. თქვენ შეგიძლიათ მონიშნოთ კონკრეტულად, აი თქვენ მუნიციპალიტეტში და რეგიონში თუ გაინტერესებთ. აი მაგალითად გურიაში ან აი ავარჩიოთ აი ესე ვთქვათ სამცხე ჯავახეთის მხარე. აი აქ ყველა მუნიციპალიტეტის დონეზე შეგიძლიათ ნახოთ და გაფილტროთ და ესე ვთქვათ შესაძლებლობები მოძებნოთ. აი ასაკობრივ ჩოლში და ასე შემდგომ. აი აქ ამოაგდო მაგალითად ეს შესაძლებლობის ტიპი, რაც ავარჩიე საგანმანათლებლო, ინოვაციური და ტექნოლოგიური ადგილმდებარეობა მიუთითე და ამოაგდო ეს არის ონლაინ კურსი რაც არის. ანუ ანალოგიურად შეგიძლიათ, ესე ვთქვათ, აი ამ საიტზე სამომავლოდ თქვენთვის სასურველი შესაძლებლობები მოძებნოთ. როგორც ახალგაზრდებმა, ასევე ორგანიზაციებმა. აი აქ არის გრანტები, სტაჟირება, მოხალისეობა და ასე შემდგომ. და რაც მთავარი არის, თქვენ ახალგაზრდები რომ მიიღებთ მონაწილეობა სხვადასხვა აქტივობებში, თქვენ აი ესე ვთქვათ, როდესაც დარეგისტრირდებით და მოგიწოდოთ რომ დარეგისტრირდეთ, მართალია ეს არის საპილოტე, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ დარეგისტრირდეთ და როგორც Facebook-ზე გაქვთ თქვენი პროფილები, აქაც გექნებათ თქვენი პროფილები როგორც ორგანიზაციებს, ასევე ახალგაზრდებს. აი ახალგაზრდები რაც უფრო მეტ აქტივობაში მიიღებს მონაწილეობას, აი მაგალითად ტრენინგებში ჩავერთე, ან რაღაცა მოხალისეები ყავი და ასე შემდგომ, დააგროვოთ ბეიჯებს. ან სხვადასხვა ტიპის ბეიჯები, ან თქვენი თითოეული აქტივობა სამომავლოდ გადაიცვლება ბეიჯებში და ამ ბეიჯების გადაცვლა შეგეძლებათ მერე ტრენინგებში, ბანაკებში და ასე შემდგომ. და ორგანიზაციები, რომლებიც დარეგისტრირდებიან, ესე თქვა და სხვადასხვა აქტივობებში ეთავაზებს, ესე თქვა ახალგაზრდებს, ის ორგანიზაციებიც იმსახურებენ ბეიჯებს და მერე წლის ყველაზე აქტიური ორგანიზაციას გამომავალ წლის ყველაზე აქტიური მუნიციპალიტეტი, რომლებიც ახალგაზრდებს სხვადასხვა ტიპის შესაძლებლობები შეესთავაზებს.
ანუ ფაქტობრივად ეს იქნება ესე ვთქვა შესაძლებლობების პლატფორმა, ერთი სააგენტო ყველა თავის შესაძლებლობას დებს აი აქ, მაგრამ გარდა ამისა ჩვენ ორგანიზაციებთან ვიწყებთ აქტიურ მუშაობას, რომ დარეგისტრდნენ და ორგანიზაციებმაც დადონ სხვა სხვა ტიპის შესაძლებლობა. მე მინდა გთხოვოთ თქვენს და მოგიწოდოთ, რომ თქვენ დარეგისტრდეთ ამ პლატფორმაზე, ვინაიდან ძალიან მალე ძალიან საინტერესო შესაძლებლობები დაიდება ამ საიტზე. ჯერ არის საპილოტო და თუ რამე არ მოგეწონებათ, შეგიძლიათ მოგწეროთ, რომ რა გავითვალისწინოთ, რა გავმართოთ. და ფაქტობრივად აი აქ არის ორგანიზაცია, თუ დარეგისტრირდება ორგანიზაციასაც აქვს თავისი პროფილი, და როგორც Facebook-ზე ხმის, ასე თქვა, ივენთებს აქვს ხმის სხვადასხვა შესაძლებლობას. ხოლო ახალგაზრდა თუ რეგისტრირდება ახალგაზრდასაც აქვს პროფილი, სადაც ასე თქვა აღწერილი იქნება, რომ ეს ახალგაზრდა არის აქტიური, იმიტომ რომ აი ამ ახალგაზრდა მიიღო აი ამ ღონისძიებაში მონაწილეობა. ესეთი ტიპის პლატფორმა იქნება. შემდეგი მიმართულება მეწარმეობა არის, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ჩვენი მთავარი მიმართულება. ამ ეტაპზე ვათარებ კვლევას საქართველოს ახალგაზრდებს რა შესაძლებლობა აქვთ მეწარმეობის მიმართულებით და 21 წლიდან ახალგაზრდული მეწარმეობის სტრატეგიაზე დავიწყებთ მუშაობას. ესეც იქნება დოკუმენტი, რომლის საფუძველზე შემდგომ ჩვენ ახალგაზრდებს შევთავაზებთ მდგრად და ესე ვთქვა აქტიურ პროგრამებს. შემდეგი მიმართულება ეს არის My Profession GoG. ეს არის ონლაინ კარიერული კონსულტაციის პლატფორმა, რომელიც სააგენტოს ჰქონდა და რომელიც ესე ვთქვა გაუნდობესებადაც ეხა ჩვენ ვიწყებთ მუშაობას. ეს არის აი ხა თუ ესე ვთქვა ჩვენ შეგვიძლია ესე ვთქვა შევიხედოთ ამ საიტზეც. ესე ვთქვა საკმაოდ საინტერესო ესე ვთქვა აქ არ მიგდებს მე გამოვაგდებ დამახსოვრებული არ მაქვს. My Profession GoG, რომელიც ასე ვთქვა ონლაინ კარიერული კონსულტაცია. ვინაიდან დღეს ყველა საინტერესებს მაგალითად აი ჩემი ძმა იყო აბიტურიენტი და საერთოდ არ იცოდა რა ზონა ჩაებარებია. საფხარდე თქვა გათიშული არის საიტი ამ ეტაპზე, რეორგანიზაცია მიმდინარეობს საიტის. და ძალიან მალე თქვენ ამ საიტზე შეგძლებთ სხვადასხვა პროფესიების შესახებ ვიდეოები ნახოთ. მაგალითად, მებაღეობა რაც ნიშნავს, არა მარტო ესე ვთქვათ, რასაც უმაღლესში ისწავლეთ, არამედ პროფესიულ სასწავლებლებში რა ესე ვთქვათ პროგრამებსაც ხდებით, ესაც თუ ის პროფესია რას ნიშნავს. იმიტომ რომ რეალურად აი მაგალითად ჩემი ძმა ლაბორატორია ბიზნეს ადმინისტრირებაზე, უნდათა მარკეტინგი, მაგრამ საერთოდ არ და რეალურად ესა თუ ის პროფესია მარკეტინგი რას გულისხმობდა. აქედან გამომდინარე აქ შეგიძლიათ თქვენ ნახოთ ყველა პროფესია ძალიან მალე ჩაერთობა სხვადასხვა ვიდეოები ცნობილი ადამიანები აი მაგალითად თამარ გაგოჩიძე ყავს ჩაწერილი რომელიც ფსიქოლოგიაზე საუბრობს ესე თქვა თენგიზ თერცვაძე ყოველს გეცოდინებათ ბატონი თენგიზი ყავს ჩაწერილი რომელიც ვირუსოლოგია ესეთი პროფესია არის და ამ პროფესიაზე საუბრობს. ამ ეტაპზე ახლა ვცდილობთ, რომ ესე ვთქვათ, დონორები, პარტნიორები მოვიძიოთ, რომელთან ერთადაც აი ამ საიტს ესე ვთქვათ, გავაუმჯობესებთ და ძალიან მალე შემოგთავაზებთ ამ თქვენ პროფესიაზე პატარა აღწერებს, ასევე შემოგთავაზებთ ესე ვთქვათ, სხვადასხვა ონლაინ კოუჩინგს და მენტორინგს. კიდე ბოლო ერთ საკითხსაც შევეხები და მე თქვენ ესე ვთქვათ, კითხვებსაც ჩავხედავ ჩატში. მოხალისეობა. მოხალისეობა არის ძალიან მნიშვნელოვანი განსაკუთრებით ახალგაზრდული მოხალისეობა. ამ ეტაპზე ჩვენ შევქმნით მოხალისეობის ახალგაზრდული სტრატეგია და გვინდა რომ დავითხოვოთ მდგრადი პროექტებზე მუშაობა. ანუ საქართველოს მოხალისე შეიძლება იცოდეთ ესეთი პროექტი იყოს, მაგრამ როდესაც მდგრად პროექტებზე ვსაუბრობ, აუცილებელი არის რომ სახელმწიფომ რაღაცა მდგრადი მექანიზმები შესთავაზოს ახალგაზრდებს და არა მარტო ერთჯერადი ღონისძიებები. ანუ მაგალითად რას გულისხმობთ? 21 წელს ჩვენ გვინდა დავითხოვოთ ახალი პროექტი მოხალისეობაზე რეგიონებს შორის გაცვლა. რაც იქნება ესე ვთქვათ უპრეცედენტო, მაგალითად შეიძლება იცოდეთ EVS პროექტები, რომელიც ჰქონდა ევროკავშირს, ეხა არის სოლიდარობის კორპუსები, როდესაც ქვეყნებს შორის მიმდინარეობდა მოხალისეების გაცვლა. ჩვენ გვინდა რომ რეგიონებს შორის დავიწყოთ, ანუ მაგალითად რეგიონში თუ მუშაობს ორგანიზაცია, ის ორგანიზაცია აცხადებს მაგალითად მოხალისეზე ვაკანსიას, დებს თავის job description-ს, მაგალითად სააგენტო ვაუჩერს ვაძლევთ ამ ახალგაზრდულ ორგანიზაციას იმისთვის, რომ ეს მოხალისეს უმასპინძლოს და მაგალითად კახეთიდან ან რა ვიცი აჭარიდან მიდის რაჭაში ახალგაზრდა მოხალისე 3-6 თვე.
ფაქტობრივად ჩვენ გვინდა რომ რეგიონებს შორის დავიწყოთ მოხალისეების გაცვლა და რაც თავარი უშუალოდ ჩვენ სააგენტოს კი არ გვექნება ესე ვთქვათ პროექტი არამედ ისევ ახალგაზრდულ ორგანიზაციებს მივცემთ შესაძლებლობას რომ ახალგაზრდულ ორგანიზაციებმა ჩვენი მხრიდან მიიღონ ვაუჩერები ახალგაზრდებს შესთავაზონ სხვადასხვა მოხალისეობრივი შესაძლებლობები. ანუ სხვადასხვა ბევრი აქტივობა გვექნება, ვერ ჩვენი მიდგომა იყო რომ შეგვექნა ერთიანი სტრატეგია, ერთიანი ხედვა, რომელიც დოკუმენტურად იქნებოდა ასახული, ანუ ამ დოკუმენტების საფუძველზე გრძელვადიანი პროექტები შევქმნათ. კონკრეტულად ესე ვთქვათ, შევაჯამოთ ისე რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ინფორმაცია მოგაწოდეთ, ამიტომ მე ამ პრეზენტაციასაც აუცილებლად გაგიზიარებთ. ჩემს საკონტაქტოებსაც დადავაროთ, დაგიტოვოთ, გაგიცვალოთ და ნებისმიერ დროს, ნებისმიერ კითხვის დროს შეგიძლიათ მოგმართოთ. მაგრამ კიდევ ორ შესაძლებლობაზე დაკონცენტრირდები. ერთი მაგალითად აი გრანტები, რომლებსაც ძალიან მალე გამოაცხადეთ დეკემბრის ბოლო კვირაში და ქონთ ჩვენ Facebook Words Use Agency ან ახალგაზრდობის სააგენტო და Use Platform Go.gz წეღარა საიტის გაჩვენეთ ადევნოთ თვალი. ძალიან მალე თქვენთვის ახალგაზრდებისთვის მოქმედება 5-15000 ლარის ფარგლებში თქვენი იდეებისთვის საგრანტო პროექტები, ხოლო თუ ხართ ახალგაზრდული ორგანიზაცია, ახალგაზრდული ორგანიზაციებისთვის გვექნება 25-50000 ლარის ფარგლებში. მაგრამ რა თქმა უნდა, ახალგაზრდულ ორგანიზაციებსაც მივაქცევთ და პრიორიტეტი მიენიჭება მათ, ვისაც ესე ვთქვათ, გერჩი უდგას ახალგაზრდები და ახალგაზრდებთან ერთად შემოგთავაზებენ აქტივობებს. და მეორე პლატფორმაზე მოგიცადეთ, რომ დარეგისტრირდეთ, ვინაიდან ეს პლატფორმა იქნება ერთიანი შესაძლებლობების ფანჯარა, სადაც ვცდილობთ, რომ ახალგაზრდებს არ მოუწიოთ 4 სხვადასხვა გვერდზე შესვლა, იმისთვის, რომ თავიანთი საინტერესო მაგალითად გასული პროგრამები, ტრენინგები, ბანკები მოიძიონ და ვცდილობთ, რომ ერთიანი ფანჯრის პრინციპით ან შევქმნათ შესაძლებლობის პლატფორმა. აგვეხმარებით თქვენ თუ დარეგისტრირდებით და რჩევებს მოგცემთ პლატფორმაზე თქვენთვის რა იქნება კიდე საინტერესო და დავამატოთ.